ხანძელების, როგორც პოეტების ხვედრი საქართველოში სიმბოლიზმის, როგორც ლიტერატურული სკოლის დამკვიდრება იყო. ცისფერყანწელთა ორდენის ერთ-ერთ წევრს, შალვა კარმელს ეძღვნება დღევანდელი ლიტერატურული პანორამა. ტრადიციულად ჩვენთან ერთადაა პროფესორი გურამ ბენაშვილი. მოგესალმებით, ბატონო გურამ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისათვის. 1915 წელს შემოდგომაზე ჩემთან მოვიდა ბავშვი, რომელმაც დამიტოვა რბეული ლექსებით და თითქმის ვერაფერი მითხრა. ის იყო როგორც ნიბლია. გადავიკითხე ლექსები და იმ ღამესვე წავედი ვალერიან გაფრინდაშვილთან. ბავშვურ შთაგონებაში ჩვენ დავინახეთ მომავალი ძმა ჩვენს ორდენში, შალვა კარმელი. იმ დღიდან ჩვენ ძმები ვიყავითო, იგონებდა პაოლო იაშვილი. რა დაიწყო ბატონო გურამ იმ დღიდან, როცა შალვა კარმელიც აი ამ ძმობას ცისფერყანწელთა ორდენს შეუერთდა? შესანიშნავი ჩანაწერია სხვათა შორის ეგ. კიდევ ერთხელ აჩვენებს აი ცისფერყანწელთა რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, მშვენიერსა და ადამიანურ ურთიერთობას აი მათთან, ვინც იწყებს პოეტობას, ვინც მოდის მათთან, ვისაც უნდა მათი აზრის მოსმენა, ვისაც უნდა მათთან, ასე ვთქვათ, თანაარსებობა. აი ერთ-ერთი ასეთი იყო, რა თქმა უნდა, შალვა კარმელი. კარმელი, რომელიც აი სწორედ აი იმ უკვე გამოცდილმა ცისფერყანწელებმა თავის შვილად მიიღეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, სრულიად ახალგაზრდა. შალვა კარმელის შემოსვლა ქართულ პოეზიაში ეს არ იყო, რა თქმა უნდა, შემთხვევითი, რადგან აი სწორედ ქუთაისი და აი ეს ჩვენი ბრწყინვალე იმერეთი რაღაც იძლეოდა, რაღაც აუცარ, ასე ვთქვათ, იმპულსებს აი ქართულ პოეზიაში. ცენტრი იყო ფაქტიურად, ესე იგი, ქართული პოეზიის. აი შალვა კარმელიც ეს სრულიად ახალგაზრდა, ჯერ კიდევ ნორჩი, ჭაბუკი, იწყებს, ესე იგი, პირველ ნაბიჯებს ამ პოეზიაში და სხვათა შორის მას არ ჰქონდა მოწაფეობის ხანა, მას არ ჰქონდა ხანა, როდესაც უნდა შეუნდო, რადგან მცირეწლოვანია და გარკვეულად, ესე ვთქვათ, სისუსტეები უნდა ახასიათებდეს, ბუნებრივია. პირველივე ლექსებიდანვე იგი იყო ჩამოყალიბებული პოეტი, იყო პოეტი, რომელსაც, ასე ვთქვათ, დიდი სახფთოვანებით შეხვდნენ ეს უკვე გამოცდილი ცისფერყანწელები და რომელთაც თავის უმცროს ძმად და უმცროს მეგობრად მიიღეს იგი თავის აი ამ შესანიშნავ, ასე ვთქვათ, დაჯგუფებაში, რომელსაც ცისფერყანწელები ერქვა. პოეზია და ლექსი მისი სტიქია იყო, ამბობდა ვალერიან გაფრინდაშვილი. რატომ უწოდებდა ის შალვა კარმელს რითმის კავალერს? ვალერიან გაფრინდაშვილმა მას რითმის კავალერი უწოდა იმიტომ, რომ იგი შემოვიდა რაღაც საოცრად დახვეწილი და საოცრად ჰარმონიული რითმით. რაღაც უმაღლეს, ასე ვთქვათ, შეფასებას იმსახურებს უეჭველად. ძალზედ მუსიკალური, ძალზედ, ასე ვთქვათ, შთამბეჭდავი. მისი რითმა იძლევა იმის, ასე ვთქვათ, თქმის უფლებას, რომ შემოვიდა ჭეშმარიტი პოეტი. იმიტომ რომ ლექსი რითმაც არის, რა თქმა უნდა, რითმა თუ არ ვარგა და რითმა თუ რაღაც კოჭლია ან რაღაც გარკვეულად მახინჯი, ბუნებრივია, ესე იგი, ლექს ვერ მიიღებს ასე მკითხველი. რითმა არის რაღაც ლექსის მუსიკალობის, ასე ვთქვათ, იმპულსი, მუსიკალობის, ასე ვთქვათ, ნოტები, თუ შეიძლება ასე ითქვას. ის მოწაფის, ასე ვთქვათ, სიმორცხვით არ შემოსულა ქართულ პოეზიაში. ეს ბავშვი თითქოს, ეს ნორჩი სრულიად შემოვიდა როგორც დასრულებული პოეტი. პოეტი, რომელსაც, ესე იგი, უდიდესი მომავალი ეხსნებოდა წინ და აი შესანიშნავ, ასე ვთქვათ, გამოხმაურებებს იმსახურებდა. და როგორია მისი ნაპირებ გადალახული ლექსები, როგორია მისი ლირიკული მონოლოგები? ძალზედ ადამიანური და ძალზედ გრძნობიარეა ეს პოეტი. რაღაცა შინაგანად მას აქვს რაღაც საოცარი დიდი სათქმელი. სათქმელი, რომელსაც რაღაც სევდის, რაღაც აი ამ ტკივილებში ხვევს, მაგრამ ისიც ეს არ არის სრემდამდინარი და უსუსური, ასე ვთქვათ, განცდის, ასე ვთქვათ, გამოხატულება პოეზიაში. რაინდული სული აქვს მას. მან იცის, რომ მას უმძიმესი ავადმყოფობა აქვს, რომ ის განწირულია, რომ ის სულ მალე ალბათ დასტოვებს, ესე იგი, ამ წუთის სოფელს. და მიუხედავად ამისა, რაღაც შინაგანად, რაღაც დიდი ოპტიმიზმი და რაღაც გარკვეული ისეთი შინაგანი იმპულსები, რაღაც აუცილებლად ამაღლებს მას.
აი სიკვდილსაც ისე ელაპარაკება, როგორც მეგობარს, როგორც საოცარ ახლობელს, რომელიცაც არ ეშინია მას ამ ახალგაზრდაში დუხს და აი რაღაც გადმოდის ისით, რაღაცა ტალანტი პოეტისა და ჭეშმარიტი ესე თქვა სიტყვის ესე თქვა გამაკეთილშობილების რა. მისი წასვლით ქართულმა პოეზიამ უეჭველად დაკარგა მისი კიდევ ახალ ასე თქვა სიმაღლებზე ასვლის რაღაც საოცარი ესე განცდა და მშვენიერება. რაღაც ადრე წავიდა, ძალზედ ადრე, 23 წლისა, ესე იგი წავიდა ამ ქვეყნიდან და ბუნებრივი ეს იყო რაღაც დიდი დანაკლისი ალბათ ქართული პოეზიის. სულიერი თავისუფლების უსაზღვროება როგორ ვლინდება, ჯერ კიდევ ძალიან ახალგაზრდა შალვა კარმელის შემოქმედებაში. აი ხო, აი ეს არის საოცარი რაღაც სულის უსაზღვროების, მასშტაბების სულისა, რაღაცა რადიუსი მისი ასე ვთქვათ აზროვნებისა, ძალიან ფართოა, იცით, მისთვის აღმოსავლეთი, დასავლეთი, ყველაფერი აბსოლუტურად რაღაც ახლობელი, სად გაეცნო ამდენს, საიდან შეითვის ამდენი, შედის იგი ისტორიის რაღაც საოცარ ანალებში, აი მსხეულში, იქიდან გამოაქვს მას დიდი სათქმელი, რასაც ესე იგი რაღაც ადამიანურობის რაღაც გამოხატულება აქვს ყოველთვის. ეს არის დიდი მასშტაბისა და რადიუსის პოეტი უეჭველად. ის ისეთ წიგნებს ეტანება, აი რომელშიაც სწორედ აი ეს სამყაროა წარმოდგენილი, რომელიც თითქოს დაბიწყებას მიეცა, რომელიც თითქოს ისე ძველია, რომ მასთან ასე ვთქვათ კონტაქტებს წყვეტს ესე იგი პოეტი. რაც უფრო ძველია მისთვის სათქმელი, მით უფრო ძვირფასია მისთვის ესე ვთქვათ აი ამ სათქმელის პოეზიად ქცევა. ასე რომ მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ეს იყო უნიჭიერესი პოეტი. ეს იყო კარგი პოეტი, კარგი პოეტი, რომელიც კიდე უფრო ამაღლდებოდა და კიდე უფრო შეიცავდა ფრთებს და დაამშვენებდა უეჭველად ქართულ პოეზიას. უახლოვდები სახრჩობელას ჩუმად, სასტიკად. ძალიან ახალგაზრდა და უკვე ძიმე ავად მყოფი ამბობს. და ამ ახალი ლიტერატურული თაობის ეს გამორჩეული წარმომადგენელი ამ ყველაფრის მიუხედავად, ბატონო გურამ, თავისი პოეზიით როგორ მიისწრაფვის უკვდავებისკენ, მარადიულობისკენ? დიახ, ეს მისი ორგანიული თვისება, რაღაც ისეთი რაინდული სულის გამოვლინება, სიკვდილთან, ასე ვთქვათ, ანგარიშწორება, თუ შეიძლება ასე ითქვას. რაღაც იცით, მის ლექსებში არ იგრძნობა ავადმყოფი კაცის წუწუნი, ან რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ ბედისადმი რაღაც განსაკუთრებული რაღაც ისეთი უარყოფითი დამოკიდებულება. იგი ეჩვევა ამას, რაღაც შინაგანად თითქოს ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ ეს აუცილებელია, რომ სიკვდილი და სიცოცხლე თავისთავად რაღაც გარკვეულად თქვათ მეგობრები ვით არიან ხელი-ხელ გადახვეულნი და ნუ რა მოხდა ახლა? ამას ადრე მოუწია ეს ყველაფერი. ზოგიერთი კიდე უფრო დიდხანს ცოცხლობს. აი ამ სევდას, აი ასე განასახიერებს მისი ლირიკული გმირი. და ყოველთვის არის რაღაც ძალიან ესეთი ვაშკაცური, არ ლაშერდება და რაღაც ესე იგი ცრემლებს არ აფრქვევს, იმიტომ რომ ის მალე წამსვლელი ამ ქვეყნიდან. განცდილი აქვს მას სიკვდილის რაღაც საოცარი, ასე ვთქვათ, უცნაური მიზიდულობა სხვათაშორის. აქვს ეთყობა რაღაც სიკვდილს, რაღაცა განსაკუთრებული, როცა ამას გრძნობდა შინაგანად რაღაცა, ესე იგი ეჩვევი უკვე იმას, რომ შენ მალე წამსვლელი ხარ და წვალობ, იტანჯები, შინაგანად ასე ვთქვათ გრძნობ, როგორ გეშლება სხეული და რაღაც შინაგანად ის აღარა ხარ, რაც გუშინ და გუშინ წინ იყავი. ჩემს თვალში შალვა კარმელი რაინდული სულის ახალგაზრდა, რაინდული სულის ახალგაზრდა, რომელიც მკითხველს არაბეზრებს თავს თავისი ავადმყოფობით, რომელიც სიკვდილს ისე მოიხსენიებს, როგორც რაღაც ცხოვრებაში ერთ განვლილ ეტაპს თუნდაც, არა? აი გავიარე და ნუ დამთავრდა ჩემი სიცოცხლე. ეს განცდა შალვა კარმელს ძალიან ამაღლებს, ძალიან ისეთ განსაკუთრებულ რომანტიულ ხასიათს აძლევს. ისეთი რომანტიკოსია აშკარა, სიმბოლიზმში გადაზრდილი რაღაც გარკვეული გართულებებით, მაგრამ ის რომანტიკოსია და ბუნებრივია, რომანტიკოსისათვის სიკვდილი ისევე ახლობელია, როგორც ესე იგი, როგორც სიცოცხლე. აი ესეთი ძლიერი ნებისყოფა შალვა კარმელისა მის ლექსებსაც ეტყობა.
არ არის მის ლექსებში გარკვეული ესე ვთქვათ ისეთი ცრემლიანი ესე ვთქვათ და ტკივილიანი ესე იგი სტრიქონები. Უფრო ებრძვის იგი. იგი მაგონებს მე სხვათა შორის ლადოასათიანს. აი ლადოასათიანსაც ასეთი საოცარი ძლიერი ნების ყოფა აქვს და ისეს რაღაც საოცარი ესე ვთქვათ ამაღლებულისკენ მიისწრაფის. ესაც მიისწრაფის, ესე იგი ეს ბავშვი, ეს ახალგაზრდა, რომელიც თითქოს დამორჩილებული უნდა ყავდეს თავის ავადმყოფობას, მაგრამ იგი არ ემორჩილება მას. რუბლებს მიეტანა და ესაც რაღაც ზევით ავიდა. ავიდა და ამაღლდა და ზევიდან გადმოხედა თავის ბიოგრაფიასა და თავის მომავალს. სიტყვები მისთვის ძვირფასი ქვები იყო. როგორ შეძლო და ამ ძვირფასი ქვებით როგორ გააბრწყინა შალვა კარმელმა მეოცე საუკუნის დასაწყისის ქართული პოეზია? ძვირფასი ქვებია, რა თქმა უნდა, პოეტის სტრიქონები, პოეტის სიტყვები, პოეტის მუსიკალური რაღაც საოცარი გამოვლინებები. ეს ძვირფასი ქვებია და აი ძვირფასმა ქვებმა მეოცე საუკუნის ქართულ პოეზიას შემატა თავისი გარკვეული ასე ვქოთ მშვენიერება, სილამაზე, სიკეთე, ბედნიერება, როცა ერს ყავს, თქვა და ისეთი პოეტი, როგორც შალვა კარმელია. მე ამას გულწრფელად ვამბობ, იმიტომ რომ აი ეს ბავშვი რო ასეთ ღრმა და საინტერესო ისე იგი ლექსებს წერს, სადაც სამყაროა დანახული, სადაც გადაშლილია რაღაც საოცარი აღმოსავლეთის, რაღაც საოცარი ისეთი ფანტასმაგორიული სამყარო, ასეთი ერუდირებული, ასეთი გარკვეული, ესე იგი მსოფლიო ისტორიაში მისი ეს კარმელობაც აი მოდის სწორედ ამ აღმოსავლური ასე ვთქვათ სამყაროდან, კარმელიტების ორდენი იყო რაღაცა და აი გარკვეულად აი იქიდან წამო. ესაც საოცრად სიმბოლიური და საოცრად ასე ვთქვათ ესეთია, ისეთ თვალშისაცემი. ეს არის დიდი განათლების ახალგაზრდა, რომელიც არის ღრმად ასე ვთქვათ დაფიქრებული ცხოვრებაზე და ამავე დროს ესე იგი არის ტალანტი აშკარა დიდი პოეტისა. რითია გამორჩეული შალვა კარმელის ლექსის ესთეტიკა? მისი ესთეტიკა ალბათ ეს ძალზედ ორიგინალურია. ეს მისი სტილია, მისი მუსიკა, მისი რითმებია, მისი ასე ვთქვათ სტრუქტურა ლექსისა. აი არავის არ გავს ის. აბსოლუტურად განსხვავდება იგი აი სხვა პოეტებისაგან, თავის თანამედროვე პოეტებისაგან. თითქოს მათი მიბაძვა უნდა იყოს, თითქოს მათი რაღაცა უფროსის ისე ვთქვათ მიბაძვით გადის ხოლმე ზოგჯერ ფონს. არა, ამას თავისი სამყარო აქვს აშკარად. თავისი ესთეტიკა აქვს, თავისი პოეტიკა აქვს, თავისი მუსიკალური თანხლება აქვს. აბსოლუტურად ესე იგი ეს არის აი ცალკე მდგომი, თუ შეიძლება ესე ითქვას პოეტი. აი რომ დააკვირდეთ ესე იგი მის ლექსებს და ნუ გვერდზე დაუდოთ პაოლოს, ტიციანის, გალაქტიონ, აბსოლუტურად განსხვავებული ეს. სულ სხვა ასე ვთქვათ თარგზე აგებს საერთოდ ლექს. ლექსის ხორცსა და მის ფერს ესე იგი თვითონ არჩევს და აი მისი სულიდან მოდის ეს ყველაფერი. ეს ნოვატორია ქართული ლექსის. რომ არა ადრე წასულა მისი, მე დარწმუნებული ვარ, რომ იგი გვერდზე ამოუდგებოდა ტიციანსაც, პაოლოსაც, გალაქტიონსაც და იქნებოდა ერთი ბრწყინვალე ესე იგი პოეტი. თუმცა კი თუ გავითვალისწინებთ მის ავადმყოფობასა და ასაკს, მაინც ჩვენ იგი უნდა ჩავთვალოთ ერთ-ერთ ბრწყინვალე პოეტად. რა შეძლო და რა გაანდო დროს თავისი ლირიკული მონოლოგებით? რა გარდაისახა მეტაფორებად მის პოეზიაში? მის პოეზიაში მეტაფორებად გარდაისახა ადამიანის ყოფიერების ფილოსოფია, წარსულის ესე ვთქვათ აი ეს დიდი ესე ვთქვათ ანარეკლები, რომ წარსული არის მშობელი დღევანდელი დღისა, აი რაღაც ეს განცდა არის მასში ყოველთვის მოცემული. აი როგორ მოასწრო ამ პატარა ბავშვმა აი ამდენის წაკითხვა, ამდენის გაცნობიერება, ამდენის შეთვისება, ასე კარგად რომ იცის, თქვათ, იგივე რომის ისტორია იქნება ეს თუ აღმოსავლეთის ისტორია და მე ეს სახელები, ესე იგი, ისეა გამოყენებული მის ლექსებში ეს სახელები, გეგონება მათი თანამედროვე იყოს თვითონ ეს კარმელი. აი ისეთი ისე გაშინაურებული ამ წარსულთან,
იმდენად შემოდის მის სულში, აი ეს წარსულის აბსოლუტური, ესე იგი განცდები, რომ ეს პატარა ბავშვი გარდაიქმნება ხოლმე, ვთქვათ, აი მეორე, მესამე საუკუნის ადამიანად. დიდი პოტენცია ახალგაზრდაში, დიდი პოტენცია, ეს არის თხემით ტერფამდე პოეტი, რომელმაც რაც გააკეთა ამისათვის დიდი მადლობა, აი რომ ეცოცხლა მას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქნებოდა ერთი გამორჩეული და მნიშვნელოვანი პოეტი საქართველოში. სული მტკივა. არ შემიძლია შევეხო ახალგაზრდა მგოსნის ნაწერებს განსახილველად. ვიტყვი მხოლოდ, რომ იგი ეკუთვნოდა ახალი პოეტების სკოლას, რომელთაც ხელთუპყრიად საჭერ ქართული კულტურის რესტავრაციისა და მომავალი ღვთაებრივი იღბლის. განისვენე მშვიდად, ვალმოხდილო მეგობარო. მე ვილოცებ შენი სულისთვის. 1919 წელს ასე გამოეთხოვა შალვა კარმელი თავის გმირმეგობარს, ახალციხესთან თურქი ასკერების ტყუებით დაცხრილულ გრიგოლ მეგრელიშვილს. მარა ცოცხალო მეგობარო, ასე მიმართა 21 წლის პოეტს. იცოდა, რომ ასეთი გმირობის დავიწყება შეუძლებელი იყო. ამ საოცარი გმირობიდან საუკუნის შემდეგ თბილისის პოლიტიკური სწავლების სკოლა მთელ სასწავლო წელს რომ უძღვნის გრიგოლ მეგრელიშვილის ხსოვნას, ამით ყველაფერი ენათქვა. ჩოხატაურში, გრიგოლ მეგრელიშვილის მშობლიურ სოფელ ფარცხმაში დღესაც ყვებიან, როგორ დაიტირა გმირი მეგობარი შალვა კარმელი. გრიგოლ მეგრელიშვილი და შალვა კარმელი ხომ იმ ლიტერატურული თაობის წარმომადგენლები იყვნენ, ყველაფერი გამორჩეულად რომ შეეცლოთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა მეორე შესანიშნავი ადრე დაღუპული პოეტის სახელი ახსენეთ. ძალიან გულშაკლავია, რომ ესე დამთავრდა მათი სიცოცხლე ახალგაზრდობაში. გიპყრობს რაღაც საოცარი ესე თქვათ მწუხარება, რომ ასე დაიკარგებიან ხოლმე ეს დიდი ტალანტები და საოცრად ასე თქვა დიდი მომავლის ახალგაზრდები, რომელთაც შეეძლოთ ესახელებინათ თავის სამშობლოსა და ბუნებრივია დაეთქბოთ, ესე იგი, ჩვენი ესთეტიკური ხომლილებანიც. თუ ეს ორი ბრწყინვალე პოეტი და შესანიშნავი ახალგაზრდა, სამშობლოს პატრიოტი და ერთგული ახალგაზრდა, სამარად ისოთ უნდა დარჩნენ ალბათ ადამიანთა ცნობიერებაში, ცხოვრებაში და რაღაც გარკვეულად ესე თქვათ ჩვენს იდეალურ ახალგაზრდათა წარმოდგენას უნდა ასე თქვათ ანსახიერებდნენ. კიდევ ერთხელ უნდა დახარო თავი მათ ხსოვნის წინაშე და კიდევ ერთხელ უნდა უთხრა მადლობა მათ, რომ ასეთი ქართველები იყვნენ. სრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა, კიდევ ერთხელ მადლობა მონაწილეობისთვის. შალვა კარმელი 1923 წლის 25 იანვარს ქუთაისში გარდაიცვალა. საქართველომ იცოდა, რომ ნამდვილი პოეტი დაკარგა და ის თელმა ქვეყანამ დაიტირა. საბედნიეროდ მისი არც ერთი სტრიქონი დაკარგულა, ისე როგორც ეს მარა ცოცხალ პოეზიას ახასიათებს. მე მის კუბოსთან მივიცვალე უჩვევ წვალებით. ერთად დაგმარხეს, უფსკრულები თავზე დამეცა. გავიდა ხანი ჩვენ აღვდექით ფერის წვალებით, ისევ მოვნახეთ ერთმანეთი და დედამიწა. ცისფერ ყანწელ შალვა კარმელს ეძღვნებოდა დღევანდელი ლიტერატურული პანორამა. მომავალ შეხვედრამდე.